ამერიკის არმიამ ღაზის სანაპიროზე მშენებარე დროებითი ნავმისადგომის პირველი ფოტოები გამოაქვეყნა. მისი გამოყენებით ვაშინგტონი ღაზის სექტორში ჰუმანიტარული დახმარების დევნილი მოსახლეობისთვის მიწოდებას დღეში საშუალოდ 150 სატვირთო მანქანით გეგმავს. მისიასთან გარკვეული რისკებიც ახლავს, რაც კაპიტოლიუმში ამერიკელი კანონმდებლების შეშფოთებას იწვევს. ისინი შიშობენ, რომ ამერიკელი ჯარისკაცებისთვის ეს სახიფათო შეიძლება აღმოჩნდეს. ამას გარდა არ არის გამორიცხული მათი იყოფნით ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტში დამატებითი ესკალაცია მოხდეს. იმის მიუხედავად, რომ პრეზიდენტ ჯო ბაიდენის მტკიცებით ამერიკის ჯარები დაპირისპირებაში არ ჩაერთვებიან. ცოტა ხნის წინ კანონმდებლებმა ამ საკითხზე კითხვები შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანს ლოიდ ოსტინს დაუსვეს. So if someone თუ ვინმე ღაზის მხრიდან ჩვენს ჯარისკაცებს ესვრის, რომლებიც 320 მილიონი დოლარის ღირებულების ნავსადგომს აშენებენ, თქვენი თქმით, მათ საპასუხო ცეცხლის გახსნა შეუძლიათ. ასეა? თავდაცვის მიზნით მათ საპასუხო ცეცხლის გახსნა შეუძლიათ. Saying that გამოდის, რომ ნავსადგომზე ყოფნით ამერიკელი ჯარისკაცების კონფლიქტში ჩართვის რისკი არსებობს. It does not. ეს ასე არ არის. ოსტინის თქმით, ამერიკელ ჯარისკაცებს თავდაცვაში ისრაელის ძალები დაეხმარებიან, რასაც კონგრესში ასევე პრობლემურად აღიქვამენ. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ მშვიდობიან მოსახლეობაში მსხვერპლზე ისრაელისგან განსხვავებული ხედვა გვაქვს, ზუსტად უნდა ჩამოვყალიბდეთ იმაზე, თუ როგორი იქნება ჩვენი პასუხი თავდასხმის შემთხვევაში. არ მგონია, რომ ბევრი ამერიკელი ეთანხმებოდეს ისრაელის ხედვას ამ საკითხზე. კონფლიქტი ახლო აღმოსავლეთში მას შემდეგ დაიწყო, რაც გასული წლის 7 ოქტომბერს პალესტინელთა დაჯგუფება ჰამასი თავს დაესხა ისრაელს. 1200-ზე მეტი ადამიანი მოკლა და 100-ზე მეტი გაიტაცა. ისრაელის საპასუხო შეჭრას კი ღაზის სექტორში, რომლის მიზანი ჰამასის განადგურებაა, გაცილებით მეტი ემსხვერპლა. ღაზის ჯანდაცვის უწყების მონაცემებით, რომელსაც დღეს ჰამასი აკონტროლებს, მსხვერპლი მშვიდობიან მოსახლეობაში 34,000-ს აღემატება. შეერთებულ შტატებს და დასავლეთის ბევრ ქვეყანას ჰამასი ტერორისტულ ორგანიზაციათა სიაში ჰყავს შეყვანილი. რამდენიმე დღის წინ ახლო აღმოსავლეთის ტურნეს ფარგლებში ისრაელიდან გატაცებული მძევლების ოჯახებს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი შეხვდა. კონფლიქტის დაწყებიდან დღემდე ეს რეგიონში ბლინკენის უკვე მე-7 ვიზიტია. სახელმწიფო მდივანი გამუდმებით ცდილობს მხარეებს შორის დროებით ზავზე შეთანხმებას მიაღწიოს, რათა ღაზის სექტორში პალესტინელებისთვის მეტი ჰუმანიტარული დახმარების შეტანა მოხერხდეს. ოთხშაბათს ისრაელის თავდაცვის მინისტრი იოავ გოლანთან ერთად ღაზის საზღვრის მონახულების შემდეგ ბლინკენმა თქვა, რომ ისრაელი მნიშვნელოვან დათმობებზე წავიდა, რათა ცეცხლის შეწყვეტაზე და პალესტინელთათვის მეტი ჰუმანიტარული დახმარების ჩატანაზე შეთანხმებულიყვნენ. ჰამასმა უნდა გადაწყვიტოს წავა თუ არა ამ შეთანხმებაზე და შეუმსუბუქებს თუ არა თავის ხალხს მდგომარეობას ღაზაში, დრო არ ითმის. საბოლოო ჯამში ისრაელში, იორდანიასა და საუდის არაბეთში გამართულმა მრავალმხრივმა შეხვედრებმა მნიშვნელოვანი შედეგები არც ამჯერად გამოიღო. ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება ახლო აღმოსავლეთში ჯერჯერობით მიღწეული არ არის. თავის მხრივ, ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეტანიაჰუ აცხადებს, რომ მას ომის დასრულება სურს, მაგრამ ისრაელი არ აპირებს ბრძოლის შეწყვეტას მანამ, სანამ ჰამას სრულად არ გაანადგურებს და ღაზის სექტორის ქალაქ რაფაში იმის მიუხედავად შევა მიაღწევენ თუ არა მხარეები დროებით ზავზე შეთანხმებას. ანალიტიკოსებს უახლოეს მომავალში ღაზაში ცეცხლის შეწყვეტის იმედი არ აქვთ. But I think the real hold up here is the ჩემი აზრით საქმეს ის გარემოება აფერხებს, რომ ისრაელის მთავრობა, რომლის სათავეშიც პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუა, ძლიერ ეწინააღმდეგება პალესტინელთა სახელმწიფოს. საუდის არაბეთი გარკვევით ამბობს, რომ ცეცხლის შეწყვეტა სასწრაფოდ უნდა მოხდეს. უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში კი ისინი პალესტინელთა სახელმწიფოს შექმნას ითხოვენ. ამ ეტაპზე ვაშინგტონი და რიადი ზავთან დაკავშირებით საერთოენის გამონახვას უფრო იოლად ახერხებენ, მაგრამ ისრაელთან შეთანხმება გაცილებით რთული საკითხია.